ქუჩაში ცხოველების გაგდება და დატოვება მალე დასჯადი გახდება. პარლამენტი იმ კანონ პროექტის განხილვას იწყებს, რომლის მიზანიც მიუსაფარი ცხოველების რაოდენობის შემცირება, მეპატრონეების იდენტიფიცირება და საჭიროების შემთხვევაში მათი დაჯარიმებაა. ეს არის პირველი ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ საკანონმდებლო დონეზე დარეგულირდეს ქუჩაში გაგდებული ძაღლების, ასე ვთქვათ, საკითხი და ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ დაწესდეს მკაცრი სანქცია ყველა იმ მეპატრონისთვის, რომელიც ერთის მხრივ უკონტროლოდ აშენებს ცხოველებს და შემდგომ იშორებს და ქუჩაში ყრეს. საკმაოდ დიდი ჯარიმაა ამისთვის დადგენილი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ერთიანი ელექტრონული ბაზა, სადაც ჩვენ კანონის ამოქმედებიდან რაღაც პერიოდის განმავლობაში მოგვიწევს, რომ დავარეგისტრიროთ ან ხელახლა გადავარეგისტრიროთ ჩვენი ცხოველების სპეციალური ჩიპისა და საჭდის გამოყენებით, რაც საბოლოო ჯამში ცხოველის მიკვლევადობას უზრუნველყოფს. კანონის და ახალი ელექტრონული ბაზების შექმნასთან ერთად ყველაზე ჰუმანური და არაერთ ევროპის ქვეყანაში აპრობირებული მეთოდებით მოხდება ქუჩაში მცხოვრები ძაღლების სტერილიზაცია, კასტრაციის და სხვა სათანადო პროცედურების ჩატარება, რათა მათი გამრავლების რისკები მინიმუმამდე შემცირდეს. ყველა საუკეთესო გამოცდილება, რაც კი არსებობს სხვა ქვეყანაში, არის თავმოყრილი ამ პროექტში. შინაური ცხოველი სახლში რაღაც სათამაშოდ გონიათ, მიიყვანეს, შემდეგ ვერ უმკლავდებიან პასუხისმგებლობას, რასაც ქვია შინაური ცხოველის მოვა და ხდება ხოლმე მათი მიტოვება და ასე ვიღებთ მიუსაფარ ცხოველებს. მნიშვნელოვანია ამიტომ, რომ მოხდეს რეგისტრაცია მათ შორის შინაური ცხოველების, რომ თუ კი მიატოვებს შემდეგ პატრონი და ნახავთ ჩვენ მიუსაფარ ცხოველს, ვიცოდეთ, ვინ მოიქცა უპასუხისმგებლად, რომ ამაზე იყო შესაბამისი პასუხისმგებლობა. ჩატარებული კვლევების თანახმად ირკვევა, რომ ქვეყანაში მიუსაფარ ცხოველთა რაოდენობა მკვეთრად პანდემიის პერიოდის შემდეგ იმატა, რაც მეპატრონეების უპასუხისმგებლო ქმედებით იხსნება. ხელისუფლების მიზანია ცხოველების უფლებების დაცვასთან ერთად ქუჩებში საზოგადოებისთვის უსაფრთხო პირობები უზრუნველყოს. 350,000-მდე მიუსაფარი ცხოველია ქვეყანაში მარტო ძაღლი. განსაკუთრებით ეს იყო პანდემიის პერიოდში, როდესაც სამწუხაროდ მეპატრონეები გარეთ ტოვებდნენ ათასობით ძაღლს. აი თქვენ ხართ დაუშვათ ძაღლი სახლში და თქვენ იქნებით მასზე პასუხისმგებელი ადამიანი, რომ გაუკეთოთ შესაბამისი ნიშანი, რომ ხვალ რომ ყველას თორემ იქნება ძალიან დიდი ჯარიმა, ალბათ ჩვენ ვფიქრობთ 5,000 ლარიან ჯარიმაზე, რომ ხვალ რომ გარეთ დატოვოთ ეს ძაღლი, ყველა მიწოდეს ეს არის თქვენი და დაჯარიმდეთ თქვენ. შინაურ ბინადარ ცხოველთა შესახებ კანონ პროექტის განხილვა პარლამენტში მიმდინარე კვირას დაიწყება, რის შემდეგაც გამკაცრდება ძაღლებისა და კატების გამრავლებასთან დაკავშირებული მიდგომებიც, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი გამრავლების უფლება მხოლოდ ოფიციალურად რეგისტრირებულ საშენებს ექნებათ.